2018 წლის 7 თებერვალს დოდო გუგეშაშვილი საცხოვრებელ ბინაში შეიარაღებული პირი შეიჭრა. მან დამიზნებით ესროლა დოდოს და მძიმედ დაჭრა. ხოლო დედის დასახმარებლად ოთახიდან გამოსული ნოდარ გუგეშაშვილი სამწუხაროდ ტყუას ემსხვერპლა. ნაფიცმა მსაჯულებმა გამამტყუნებელი ვერდიქტი გამოუტანეს ბრალდებულს. ქალბატონო დოდო, მადლობა პირველ რიგში რომ დაგვთანხმდით ინტერვიუს და რომ გავიხსენოთ მესმის რომ ძალიან მძიმეა ის დღე, მაგრამ რომ გავიხსენოთ როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ვიდრე ის ძალიან ტრაგიკული დღე დადგებოდა ჩემი და ჩემი ვაჟის ცხოვრებაში, მანამ ადამიანი, რომელიც გამეცნო როგორც ვეტერანი, ცდილობდა ჩემთან მეგობრულად, მეომრულად ყოფილიყო ურთიერთობაში და მე ჩემთვის როგორც ვეტერანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ვეტერანს ჭირდებოდა დახმარება და მე როგორც შემეძლო ისე უნდა დახმარებოდი და საბოლოოდ მოხდა ისე, რომ 2018 წლის 7 თებერვალს პრაქტიკულად ორი ადამიანი მოგუკლა, მე გადავრჩი და ალბათ ამას აქვს თავისი რაღაც გარკვეული გამართლება, იმიტომ რომ მისია ბოლომდე შესაძლებელი, დაპატიმრებულია ქილერი, რომელიც 20 წლით მოიხდის სასჯელს და გრძელდება გამოძიება დამკვეთების გამოსავლენად. და აი, რო გაიხსენოთ სასამართლო პროცესი, რამდენად ჩართულები იყვნენ ნაფიცი მსაჯულები პროცესში და ხომ არ ცდილობდა ბრალდებული და ამ შემთხვევაში უკვე დამნაშავერ მათ გადაბირებას. გაგებით შევხვდი იმას, რომ კილერმა და თავისმა დაცვის მხარემ აირჩია სწორედ ეს ინსტიტუტი და ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი, 12 ადამიანი, რომელიც შეირჩა დიდი ხნის მანძილზე და საკმაოდ რთული იყო მათი შერჩევა, იმიტომ რომ საქართველოა, მე არ მეშინია ამის თქმა, რომ ყველას აქვს თავისი პოლიტიკური გემოვნება, ზოგი ძალიან უარყოფითად არის განწყობილი ჩემს მიმართ, ზოგი ძალიან დაუკიდურესად დადებითად, ანუ შუალედური არ არსებობს. მაგრამ ვინაიდან საზოგადოება უნდა იყო, ჩემი აზრით უნდა ყოფილიყო ასეთ მძიმე პროცესში ჩართული საზოგადოების წარმომადგენლები, მე რასაკვირველია დარწმუნებული ვიყავი იმაში, რომ შეჯიბრებითობა, რაც პროცესზე წარიმართებოდა, ადვოკატები, ბრალმდებლები, რამდენად სწორად და დაზუსტებით წარმოაჩენდნენ იმ მტკიცებულებებს, რაც ბრალდების მხარეს ჰქონდა მოპოვებული, დარწმუნებული ვიყავი, რომ აი ეს 12 ნაფიცი მსაჯული, რომელიც დღემდე არ ვიცი ვინ არის და წესით არც უნდა ვიცოდე, მიიღებდა სწორ გადაწყვეტილებას და მართლაც ასე მოხდა. 12-ვე მსაჯულმა იქ არ ყოფილა მეტობის პრინციპით, ან ასე შემდეგ 12-ვე მსაჯულმა ყველა წარდგენილ საბრალდებო მუხლში, რომელიც ჯავდებულს ჰქონდა წარდგენილი, გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. ძალიან დიდი მადლობა და პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ. წარმატებები თქვენს შოუს. მადლობა.